Mai chat a sera ta ola go sare. Ho. კინოცოდვის მე-15 ეპიზოდი შურისმაძიებლები უსასრულობის ომი ნაწილი მეორე. ფინალური რაუნდი დაიწყო. მეტი ხმა რა აქვს? საქმე. ხა. ბოდიში ფაქტია. ჩობა დაიწყო. მოგესალმებით. ეს არის გადაცემა კინოცოდვა. სხვათა შორის ამ წამყვანებს საოცარი ხმის ტემბრი აქვს, ხო? ხო. მოგესალმებით. ეს არის გადაცემა კინოცოდვა. კინოცოდვა რო იწება ყოველასთან ეს მეყურს. მოგესალმებით. ეს არის გადაცემა კინოცოდვა. კინოცოდვა. შურის მაძიებლები. შურის მაძიებლები. სულ რა ვიდეო ინტერესო იყოს ჯერ მარტო ხმის ყურე ხმის მოსმენაკი მოსმენაკინთან მოდე მოდი აკა ყოველგუნა დაიდო ესე მოდი აკა აქ მოდი ჩემი კარგი სტარტი თავიდან რომ კინოს მომენტები საოცრად არის ჩასმომილი და რომ გაინტერესებს როგორ გაგრძელდება და ბოლოს უკვე რომ მე ჩაგრამენ და ფილმი რო აღარ გაინტერესებს საერთოდ. ძალიან მაგარი ინტრო აქვს უკვე კინოცოდვას. აი ინტრო აქვს ძალიან მაგარი. მიყვარს ამათი ინტრო. კინოცოდვას ინტრო ჩემი აზრით თელ ქართული YouTube სივრცეში ყველაზე მაგარი, იმიტომ რომ რაღაც სხვანაირია. მართლა გეგონება ჰოლივუდიდან ჩამოუტანა ჯონ მაური. დედამიწის შეყვარებულებს უცხო პლანეტელი ცოლქმარი ობაბანებს. რა თურქული სერიალია? აი ესეთ მომენტებს ვიგიშდები. თურქული სერიალი რაღაც ქართულ რეალობასთან ვადარებს. ძალიან კარგია. კიოცოდას ხოლო დივიტო ვიყურებ, რომ ძალიან კარგად ახმოვადებს სასაცილოა და რომ არც გაინტერესებს, და გაინტერესებს. Random Vision-მა ცოლქმართან დამამცირებლად ჩაიჯვეს. კემმა, კრიუმა და ფალკონმა ცოლქმარი ციხლქვეშ გაიგდეს. მაგრ საოცარი რითმა იყო აქ, საოცარი. ძალიან მომეწონა ეს გარითმა ლექსი. მოხდა კიოცოდას. ასევე კინოცოდვაში არც მომწონს ბოსი, ჯონი და ასევე კატა. ეს სამი პერსონაჟი ამ კინოცოდვას ხდის უფრო მაგარს, უფრო საინტერესოს და უფრო კარგად საყურებელს. კატა რო არის გამოსული, ეგ ძალიან ხადაობა ხანახა რო ამბობა სხვადასხვა პერსონაჟები და უფრო სახალისოს ხდის ვიდეოს ყურებას. ბოსის პისო მაგარია, მეუბნება ეგ. გააბარტყალე. უსასრულობის ქვის ძალას, კორუს გლეივის ხმალშუბი, როგორი რეკლავს? ბენაიდათ. არ ვიცი არა. არ ვიცი არა. არ ვიცი არა. გახმოვანება მკლავს იმენას, ზოგიერთ მომენტში ხმარო იცვლება რა. რანაირად. ვიბრანიუმის გან შემდგარი ვიჟენი. ამაში მაგმა. ცენზურასაც ძალიან საკაიფოდ არღვევს. უდედის ტუნელესი მუტანტია და რაღაც ეგეთი, რაც მომწონს. დავთან მე-6 ქვის გაცამტერებაც შეძლო? უხრას გადავკუზავდი. ისდები. ჩემ საყვარელი სახით მიტრიე. ყველაზე მაგარი მომენტი იმენა თელ ვიდეოს რომ ყურებ, იმის ისავიდეს რომ ჯონის რეაქცია, ჯონანა, ჯონის გამოსტარის კინოცოდვას ყველაზე მაგარი არის ახლა. კი, იმენა ეცია რა. ა ჯონი გარბის. ვოუ. გალაქტიკაში ათასობით მოდგმის მდედრი ყავს მოჭებული და არ გამომრიცხავ რომ შვილები
ჯარის მთელი არმია წავდეს. გალაქტიკაში ათასობით მოდგმის მდედრი ყავს მოჭიმული და არ გამოდის. ბოზი კაცი ყოფილა იმენთან. Просто магасაც ხომ მოფიქრება უნდა ეხა აქ რო ჩასვა რა უბედურ ეს რა მოულოდნელად ჩამოკრობიდურობის ზარმა იმენა აი ასეთ მომენტებზე და ასეთ მიმებზე მაგრა ვხადავ ზუსტად რომ აჯენს სათქმელს და თითქოს ნამდვილად ამ პერსონაჟმა თქვა ეს სიტყვები რაცაც წარმოადგენს კინოცოტვა. ან ახლა რომ დავაკვირდეთ ხო ძალიან დიდ შრომას დებენ ვიდეოებში ხო აი მართლა რთული ამდენი მომენტის ამოჭრა ხო ამ ხელა კინოდან კინო არ დაახლოებს 2 საათ ნახევარი ხო გვიჭირს ხოლმე 7 და 8 წუთიან ვიდეოებზე ამდენი ხანი უნდაები და ეს წარმოგიდგენია და ხალხი კიდე კომენტარებს წერს მალმალე დადეო ეგრე სა ხო რანაირად ეს კი არ არის ესე ვიცი ჰოლივუდი კი არ არის გივს რა კადრი შეიძლება კინოცოდა ჰოლივუდი არა ეს კიდე ეს ჰოლივუდი და შესნობის ნე არ გვინდა ხო ეს ეს კინოცოდა სხვაგან ზომინებაა უფრო ზვირად ის დაგიჭდება ფუჩუთი ფიქრს თუ არ შეწყვეტ ფუჩუთი ფიქრი დაიმახსოვროთ ეს სიტყვები. ვიბრანიუმისგან შექმნილი არსება, ასე ძალიან რატო ანახულებთ. რატოში ერთი ადამიანის გამო რატოში ხდება ამდენი ადამიანი. მეკუთვნება პრაქტიკულად. ეს მომენტი მიყვარს ხოლმე კინოსოდოს ყველაზე, ანუ რამდენიმე შეცდომას და რაღაც ისულელებს რომ ერთად მიაყოლებს ხოლმე სტრაბსტრაბად, მაგრამ მიყვარს. გადაგავამისა, არამიწიერი ცივილიზაციის დაპროექტებით. ეხლა დაუმუღავე. მოტა ტომაჩო საბზირო იმის. იმას გავა და. separebodi shepozo ai am kheli davanzre to gina usune shemdelanjelo ro separebodi shepozo ai am kheli davanzre to gina usune ro movida gadaijo ak magzitel kuts mokhti da gando chamogatme magis magivrat tsadi sheni delis traksi chevetsi movida gadaijo ak magzitel kuts mokhti da gando chamogatme magis magivrat tsadi sheni delis traksi chevetsi სულ რაღაც ნახევარი პლანეტა. გალაქტიკის მცველების როგორ იყო ჩასწუგული? რა შვებოდა ნედა? არვიცი თორა. ეს ძმები მაგრები არიან იმენა მართლა. ყველა ეპიზოდში დაჯმა მიიღეს. სენესი ცოცხალი არსებების კეთილ დღეობაზე კი არ ზრუნავს, არამედ მისი შეყვარებულის, ქალბატონის სიკვდილის გულის მოგება უნდა. და მასთან ჟიმაობის უფლების მოსაპოვებლად, ნახევარ სამბატონის სიკვდილის გულის მოგება უნდა. და მასთან ჟიმაობის უკეთ ქალის გამო თანოსი რას აღარაკეთებს. მოგება კი არ ზრუნავს, არამედ მისი შეყვარებულის, ქალბატონის სიკვდილის გულის. I just can't think of what it is. You remind me of my dream. Ah!
შემი დებელი ბიჭი. მელოტი თავი გადენს. აი, ყველაზე და იმას ხატავ, აი ძალიან მაგარი სიცილი, ყველაფერი რომ ძალიან მაგარი აქვს კიდოს თუ ასე მაგაზე ხატავ. შენთვის მოწყობა არ მისწავლებია. დემონში გამოიჭირეს და სიცხვერისგან ჰაერში გახრობა დაიწყო. ასგარდი დიპლომასაციდან მაგარი გაასწორა. Ranaira. Marveli momentikshi magari tuchuzi piklops. Kidebat svadairi aqs magaitad უდეთის წყდელესი და რაღაც ეგეც სულ სხვადაირად ამბობს და აი ეგვეოს ერთ-ერთ ეპიზოდში ამბობს ლითონი დედის ტრაკიუმი და აი მაგოვეც მაგრამ ხატავს რატომ ვერ შეამჩნია ამ კაცმა ოღონდ მოდა ამაში ხმარავს აუფს მა სიანია ანგელოზი პოზიციო გავაჭი აუ შეშლილი ჯონი ეგ მაგრამ მევასება უკვე გამორა თანოსის კალიშვილი არა ეს თანოსის კალიშვილი და ზოგადად არც კალიშვილი მაგრამ ეს კალიშვილი არის სიცნობს ვინც აკმოდის და ის არიცი რომ გამორა თანოსის კალიშვილი არ არის ვო არ არის თო დედამიწის მხრიდან მთავარი ხომალდის მიმართულებით ანათებს აბა მაშინ თვარეზე შუქის ხამხრიდან რატომ ეცემა ორი მზე გვაქვს სერიოსლი ორი მზე გვაქვს ეს ევაკუაცია მოახდინეთ ახლა მოიფიქრე ჯიგარია მაგარი ამის გაკეთება ახლა მოიფიქრე დიახ, ჩემო სხვა. კიდე кай დიდი ყლემალები ბალახები. და ის არის. ამის გაკეთება ახლა მოიფიქრე. დიახ, ჩემო სხვა. მაიცა. აუ რა კარგად უთხრა. ამის გაკეთება ახლა მოიფიქრე. დიახ, ჩემო სხვა. კიდე кай დიდი ყლემალები ერთი აი კი მე ფილმს ეს უნახმოვანებდეს ცალკე რა სხვა დონეზე ვაფშე ხო ანუ ასეთი იარაღები დღესაც აღარ იბრძვიან ფილმებში ხო მე მგონი აი სტეფანე სიცილზე ძაა მაგრამ кайფობს საბზულო მარტოხების ედარიან გადაშენდნენ ზუსტად ამ დროს არსაიდან უნდა გამოჩნდეს გმირების მხსნელი ბროტების ტყნელი მე ცანოსი მჭირდება აუ ეს არ უნდა ჩაესა იმინამაზე კვდები ხოლმე აუ ბაიშა кай იყო იმჭირდება თანოსი მაგარი კაცია 4 ქვა აქვს და შეუძლია განადგუროს მაგრამ არა უფრო იკაიფებს იმით რომ რაღაცა ძალით ნელა ნელა ტანჩონ მეროცება ადგეს და ყველა ერთად დახოცოს ჩემი დრამის მამიკოები არიან ზვებიერსოები დღესდღეობით ფილმების ყველაზე დიდი პრობლემა რომ სელავენ ასე ვიდეოს უაზროთ თანოსთან უარმო ხუჯი ბრინოთო კაპიტან ტონის დარგი 6 რაკეტას უშვებს თანოსთან უარმო ხუჯი ბრინოთო თანოსთან უარმო ხუჯი ბრინოთო კაპიტან ისე ამ ფილმში კაცები რაღაც ძალიან ხშირად ეფერებიან ერთმანეთს და ხდება სუნარი არ გააჩნია, რადგან ჭრილობა დიდხანს ემჩნევა. დროის ქვა მის ჭრილობებს არ აღადგენს, რადგან ტიტანიდან ვაგანდაში ჩასვლა. მეგობრებო, ფინუს უყურეთ და მე რა მომენტს დააკვირდი და ეს არის იმენად ყველაზე მაგარი გამოჭერა, რაც კი ოდესმე გაუკეთებია. არც არავის მიუყენებია ის.
კინოცოდვას. და მაშინ ნიკ ფიურისა და მარია ჰილის სცენა მარველს შეუძლია ტრაკში გაიტაროს. აი ხომ გაგედოთ არა? რას ვამბობდი? გავუდე თუ არა? გავდი, გავდი. ხოჩო ჯონე. ერთი წი ჰოლივუდი ბოლივუდი არა. ხო. ბოლივუდს ვინ შეედრება ახლა შენ თქვი? მოგეწონა ვიდეო. კი რა თქმა უნდა. კი და უჯერებელია. მაგარია, მშვენიერია. მაშინ გლიჯი ლაიქს. ხალისი ეს ძალიან მაგარი 10-დან 20-ზე. გიშტები ხმაზე ხმაში 20-ზე. იუმორს დავწერდი 8-ს, რატომ 8-ს? რაც არის იუმორი, ძალიან მაგარი. ანუ მომენტში ისეთი. და როგორც მაგარი მომატრია, იოს ისეთი, რატომ უწერ 8-ს? კიო ცოდვას ამ ვიდეოს და კონტენტს და ყველაფერს უწერ 10-დან 10. ძალიან მომიწონა ეს ეპიზოდი, როგორც ყველა. შეიძლება თქვა. კარგი იყო. მე არა ჩეულებრივი. ნახვამდის. ნახვამდის. ისე თუ გინდა რომ კინო რეაქციაში შენც მოხდე, მაშინ გადაიღე კინო ცოდვის მომდევნო ეპიზოდზე შენი რეაქცია. და გამოგიგზავნე. ჯონი ეგარი კარგი იყო. აქედან შეიძლება დავასრულოთ ერთი რამ, რომ თანოსი, ბიძია თანოსი. რა ვინ არის ეგა? ბიძია თანოსი. ჩი შეყვარა. ბიძია თანოსი არა ისა დედა მამით. ანუ 2015 წელს. ჩუმა ცოტა. დავმუხტავ, ვონ დავამთავრებინე. ეს რავი ბოდი არის. თავიდან